სალამი ჩემო მაყურებლებო, მოგესალმებით ჩვენ ეხლა ვადგავ ყალია-სტომის გზას. რამოდენიმე დღიანი მოგზაურობა გველის მე და ბატონი გიორგი. ბუნებრივი ფოთის მოსახლე და შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო რას გავაკეთებთ ფოთში? კი არა და პალიასტომზე ნელ-ნელა მოგიყვებით და თან ნახავთ კიდევ. ცოტა შემოგვაღამდა. უკვე გურიაში ვართ და ცაზე ილონას თანამგზავრები დაინახა გიორგიმ ესე ჩამწკრივებულად ეხა გადავიდა, უნდა გადავუღო ესეთ რაღაცებს რო ხედავს ხოლმე ან ფიქრობს. მივიღვიძე ძალიან ტკბილად მეძინა. ის მე გიორგისთან დავრჩით, ეხა უნდა ავდგეთ ფოთს შევათვალიერებთ რაღაცეები მაქვს საყიდელი. და მერე ნელ-ნელა დავიძრებით. ახლა ვიწყებთ გიორგის ეზოს დათვალიერებით, დავათვალიერებთ. ჯერ მიესალმე ხალხს, მოდი დილა მშვიდობისა უთხრა. ბოსტანში შევედით ჩემთან? ბოსტანში შევდივართ. დღეს ზურიას უნდა ვალახო. როგორია იხვი? იხვი როგორია? რო დავიმახსოვრე და მოვკლა მერე, კაროჩე. აუ, ერთი აგდია უკვე. აი ესენია? ის მკვდარი რატო აგდია ზევი? ის პატრანკა იყო და მოკვდა. მე დედალი და მამალი ნახე. ეზოში ამდენი მანქანაა რა. და ჩვენ რითი მივდივართ ხო გაინტერესებთ? Monday. One week. მეზობლებს ესალმება გიორგი. აბა ძაღლმა ვერ იცნო. თავზე დასამაგრებელი შტატივის ყიდვა მინდა და მთელი ფოთის ბაზარი დავიარეთ. არსად არ არის, არაფერი მსგავსი. დავიდეთ შუქურაზე. დავატარო სეზამ, გაიღე. ეხ თავისით. სეზამ დაიკიდე შენ. კაცი, რომელმაც ფოთი მცირედ ისტორიას ხო არ გვეტყოდი ისე რაღაცა. ეს კაცი. ფოთის აღმაშენებელი. ინგლისში შეუკვეთეს 1860 წელს ძმა ეს შუქურის კონსტრუქცია ინგლისში. და წეხან მითხრა გიორგიმ, რომ ეიფელის კოშკისგან ლონდონში ვსწავლობდი. მორჩენილი რკინით ყოფილა ეს გაკეთებული. კი, ნამდვილად იღებენ ეს რაც ხო რაც რაც სულ ხელითაა რაც ყოველს ძმა. აბა სად იყო მაშინ შურუპაო ისეთი. ეხლა უნდა ვიდეთ ამ კიბეებზე. სუსნევით. Gracias plena. როიალი ვინ ამოიტანა შუქურაზე გეხვეწები მითხარი. ეს არის რიონის და ზღვის შესართავი. ეს არის უკვე ჩრდილოეთი, აქეთ. აქეთ არის ფოთი. Evergreen. აგერ კატერის დასაუფს ვიღაცა. ეს არის სასაზღვრო პოლიცია. აგერ საზღვაო პოლიცია ბოდიში. პორტი. ეს მთლიანად კრანებს რასაც ხედავ, კრანზე კრანებს. ეს პორტი. პორტია. ეს იქ კავკასიონი. აგე უშბა ჩანს რა. ნახე უშბა ჩანს ეგ, ღრუბლებში ორი წვერი. მაგარი, ესა რაჭის მთები, ესა სვანეთის მთები. იქით აფხაზეთი ხედავ? ხო არ გაგიხსნა ნოსტალგიები ფოთში მოსვლა. კი, მე მაგრად აუ ისეთი ხარია ტელეფონი არ წამართავს. ბა, ვისაც არ აქვს არახიდან ნახავს, იმას უყვარდება წამებში. ხისიერად. ისე რომ გულიდან არასდროს არ აი ამოვარდნს. ნახოთ ახლა მორჩება ეს ფოთის რამოდენიმე დღიანი ტურნე, შემიყვარდება თუ არა ფოთი გაგაგებინებთ აუცილებლად. სიმპათიები დაიმსახურა უკვე აქაურობამ. აი ფოთის ტაძარი, აქ გამოცდას აბარებს ვიღაც ახალგაზრდა და წარმატებს გის. ნიჩბოსნობის ბაზა. სხვათა შორის, აი რა. როგორი მოძრაობები გახსოვს? იო, ეს არის ძეგლი ალბათ კანოესი. ე, კაპარჭინასთეს. კაპარჭინასთეს. წეროები თეთრი. სად არიან? აუ რა მხელა. აი იქ იხვები. ეს არის ტკბილი თადაცხოვრების მაგალითი. პირველად ნახე. ხვავი ხო ზურგზე. კამეჩის და იმის ვარიანტია. ეს არის მელოტა. აა ეს არა ძმა თეთრთავიანია. ეს არის მელოტა. დაგევასა? კაია? ფოთი თუ კატე? ყველაფერი ვაფშე. რა კითხე? რო გავალთ უკვე და რისთვისაც ჩამოვედით მაგას რო ვიზამთ. მერე უფრო საინტერესო გახდება ყველაფერი. შენ ამ მდინარის ერთ-ერთი პლიუსი იცი რა არის? საქართველოში არის კაპარჭინა. საქართველოში არის ერთ-ერთი მდინარე, რომელიც მარჯვნივაც მოძრაობს და მარცხნივაც. ანუ იქითაც მიდის დინება როცაა, აქედაც მოდის დინება როცა. პალიასტომიდან ზღვაში როცა გადის წყალი, აქედან მიდის იქით ზღვისკენ და ზღვიდან რო შემოდის, ზღვიდან შემოდის აქეთ. განახებთ რა არის გაწვრთნილი ძაღლი. შემოდი. შემო. არ შემო. შემო. ტიბეს არ გადმოცდება ძმა. შემო. მოდი, მოდი, მოდი. ჯესი. მაგარი როჯაჩ. ის ხარჩო მეგრული. აი გუშინ პახმელია გვქონდა ცოტა და ძალა საჭიროა. საჭირო არის ძალიან. უფალს დიდება. დიდება უფალს. ჩვენ მშვიდობა. მშვიდობა. ფარავდეს. გვიმარჯვებს ფარავდეს, კარგად ვიყოთ. რამდენი წლის ხარ? 96. 96. სახელი გვარი? სახელი და გვარი. წუწუნავა ვენერა. ნამდვილი გვარი? წუწუნავა. ნამდვილი. ალექსანდრია. ალექსანდრია. ეს ბებო და ნახეთ რა ხოძი არის ქალბატონო. დიდხანს გაცოცხლოს ღმერთმა ბებო. ის კარგად შენ კიდე ჩემი ხანი შეგმატოდეს ბები. გაიხარე ბებო. 96 წელი შეგმატოდეს გაიხარე, ჯანმრთელად. ხელი რამდენზე გაქვს მოწერილი? მე 100 წელზე მაქვს ხელი მოწერილი. 100 წელი გავათავ ოღონდ ხელშეკრულება გაკეთებული მაქვს. ასე მეუბნები ბაღნები ამ ხან აგები რომ მოადაგდებიან ესე წელი. ასე ხომს ვის უკეთებ? ჩემ არის? შენი ვინაა მაგენი? ა? ვინ არიან შენი? შვილი. შვილი და ზალს. ჯემალი. ზალს უკეთებ საქმე. ეგ არ შეუძლია და ძილებს არ განგალო. იმათ არ შეუძლიათ და მე 100 წელს გადმაკეთები იმასაც. შემოგევლე ბებო, დიდხანს შეგეძლო. ცალი ფეხი იქანე მაგრა, ცალი აქეთ მაგ დადგმული, მაგრამ მაინც არა საშვერდა. თავისით ალაგებს ძმაო ლოგინს, ოთახს, გამოგავს. ყველაფერ. ყველაფერს აჭმელს და სარეცს თავისით რეცხავს. ყველაფერი გაკეთებული, მაგრამ მენო დარწმუნდები რა არის დედაშვილობა რა. არა ძმაო, არ ვიცი ესეთი მე არაფერი მინახავს. კაროჩე, პირველი კლასიდანო ჩემი დამრიგებლის სახელი გვარი რო დავიმახსოვრე, იმის მერე ყველა მახსოვს ვისაც შევხვედრივარო. და ძველი უბნიდან სადაც ესენი ცხოვრობდნენ ადრე, გადმოდიან ხოლმე მოხუცი ხალხი რა, ვინც აინტერესებდათ, აი იმას რა ერქვა, იმას რა ერქვა წინაპრებს რა. ეკითხებიან ამას ეკითხებიან. ახალგაზრდა. მაგარი ქალია. ეხა ნადგა ღომს უკეთებდა თავის შვილს და რძალს. სოფელში მეც მყავდა მაშურა ეგეთი უხუცესი, მე დაიღუპა. ყოველ დღე ქალს არაყი რო არ დაელია, არ შეეძლო, მერე ჩვენთან ბიჭებთან ერთად გააბოლებდა ხოლმე თითოთარიანსაც. ამას ქვია ვენერა, ნამდვილი სახელი. კი ბატონო. და ჩვენ ვეძახით ბავშვობა, ანუ ახალგაზრდობიდან ეძახიან დანდულის. დანდული ბატონო. დანდული მოფერევით რაღაცას ნიშნავდა ალბათ და დანდული, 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 დანდული და შეარქვეს დანდული. დააფასეთ ბებიები, ბაბუები, აგერ გიორგისთან აღდგომას ძალაში აგორებენ კვეთს, იმიტომ რომ დაღუპული არავინ არ ყავს და სანამ ცოცხლები ყავთ დააფასეთ. თქვენ რო აღარ იქნებიან მე. სანამ ცოცხლები არიან, მაშინ უნდა დააფასოთ მე არც ერთი აღარ მყავს, აღარც ბებია, იმ აღარც ქვეყნად ღმერთიც დაგვაფასებს ყველას. ღმერთი ახაც გვაფასებს როგორც საჭიროა სოღადა. გაუმარჯოს ჩვენს ბებიებს და ბაბუებს გაუმარჯოს. წინაპრებს, ცოცხალ წინაპრებს. თვითონ ხო არის თვითონ, ყავს შვილი, ყავს შვილი შვილი. ყავს შვილთა შვილი, ანუ ერთ-ერთი მე და შვილთა შვილი შვილები, ჩემი შვილი, ჩემი ძმის შვილი და ასე შემდეგ. მეტი რა ქნას ქალმა მითხარით და ღომს უკეთებს თავის ღომს უკეთებს თავის ძალს და შვილს. ჩვენც როდისღაცა წინაპრები გავხდებით, იმედია, რა ვიცი. გამოვიცვალეთ უკვე როგორც ხედავთ. ჩვენ შენ ძმანი. რო ახალი ჩამოყვა იცის ყურის პატივისცემა. და დავიძრევით მე და გამოვაბა ფეხაფრის უკას პატივს ვაჩვენებთ ყველაფერს დეტალურად. აია, კა. აგი. რო გეტყვი გააქეთ. დავკერი. ბატონი დიმიტრი, ბატონი გიორგი, ბატონი ზურა. მე კი მიცნობ. მივდივართ გლების სანაპიროთან, რა თქმა უნდა, რასპოვიდან სახლში მოგიყვეთ ნახოთ. კაი ცუდი ამბავი გვაქვს. აი წყალი შემოდის კატერში. სამაგიეროდ ორი ნასოსი გვაქვს, რომელიც მივდივართ. ყველა მიდის ზემოთ მერე. აუ რა კაი იყო. რა ზომა. ეს რო ეგრე. სადაა? აბარა, ბიჭო! მივადექით, კარგია! ვედი წახო, კი ძმა. ეხლა თოლია გავაგორე. არ მინდოდა, მაგრამ მოვსინჯე თოფი. გლედ შემოვედით. ჯერ რიხვი არ ჩანს, მაგრამ გამოჩნდება და აი მერე და ეხლა. პერელოც ველოდებით. აქ ხო ეს თითქოს მინდორივით არის დააბიჯებ ფეხს, არა? თუ არეალი ჭკვიანად ჩახვალ ყელამდე. ჰა? ჯერ არაფერი. რატომ მერე? ჰა? რატომ მერე? ო კაცო, სად წავა მაგის და? ეს არის ტურის კუკუები. კუკუები. გიორგი, რა იტყვი ჩვენ ნადირობაზე? შემოიხედე ბიჭო. მემზადები ძმა ვერ ხედავ? რისთვის ემზადები? ვაწყობ, ვარჩევ, 4 ნომერი კაია. ეს ყოფილა პროფესიონალი. ნომერი კაია. ვინ? რატო კაი იყო? თქვენ რას იტყვით ბატონო დიმიტრი? ვართ რა მისმოკლედები. მთავარია მოვიდეს და კი? მთავარია მოვიდეს. ო, სად წავა? მთავარია მოვიდეს. ეს ორი ნომერი ეწერში, ნათხარის ეწერში. ამ ნათხარის იქით გადის, короче, ოპერაციის კანალი. ნუ მე აქეთ რო წამოვკიდე, რა ნათხარიდან გადიხარ პალიასომში. პალიასომი იქით არის. შედიხარ ფიჩორში. მდინარე ფიჩო, იქ აი, იქით აკრძალულია ნადირობა და ნადირობთ აქეთ ნათხარში. კი ბატონო. იქით ზაფხულში შეგიყვან ფიჩორში და დაგათვალიერებიებ. ზაფხულში რატო არ არის იქ აკრძალული? ზაფხულში ე ვიღაცა წვავს იქით ეწერს. იხვებს ხალხს. არის დავლიები, ერთი მოქციები, გაგიგრინები, ეს ის ჩანს მოწოლოდები. მთავარია ეს ქოჩი ვერ ვიშოვე შტატივი და აი ბატონმა დიმიტრი ფარანის საფაგრებელი მოგვცა. მე შურუპაუით რაღაცეები გავაკეთეთ, გადავაკეთეთ და რასაც ვიყიდით იმას ჯობია ბევრად. შტატივი სულ და და თავზე ცოტა მხედველობაში მე არ ვარ რა ტორტს. ტორტი. ტორტის ცხა. აქ ვაპირებდით დარჩენას.. ამის ბატონის იდეა იყო. მაგრამ ახლა რო უყურებ, აქ კარგ ვერსად ვერ გაჩნია, ერთ ზურგში შეგერტყება ყველაფერი. ნახვამდის. მოგვიღამდა უკვე, მოგვიღამდა ადგილები, ტერიტორიები რა დავინაწილეთ, ველოდებით იხუნავთ. ეხა ველოდებით საღამოს ბრალი, იმედია გადმოიფრენენ. დღეს ცოტა გვიან გამოვედით, მაგრამ ხვალ კიდევ ვაპირებთ გაგრძელებას და ნახოთ რა იქნება. გიორგი! ცოცხალი ხარ? ის იქით არის რაღაც. ჯერ არ მოსულან მაინც. მანოკი ჩვენც გავუშვათ, ხო? ჯერ არა, არ აზრი არ აქვს, ხო? რო აბა ის რატო ეს ტვენს ერთი საათია. ერთობა დედას იცავ. ეს რა აუ, გადაწევა დამოვიწყდა ამის დედაში. ა? შორი იყო, ხო. რა ვიპოვეთ? ტურა. ტურა ვიპოვეთ, ტურა. რა მოკლა ნეტა? აი. აი გემრიელად ნაჭო. რა კბილები აქვს? ო. ძაღლს უფრო გავს არად. რა. ა? ტურა, ტურა. ტურა აქ რა მოკლა და? და ნაჭამი არაფერს, ნაჭამი რა დატოვებდა? შეიძლება ეს რო ლეს და მერე ესე იმაქნა რა. კაი, ჩვენ ვერაფერი მოვკალით, თორა სხვაში მოკლული ვნახეთ, კაი. გავაგრძელოთ და კაი სუნი აქვს ბიჭო. გავდივართ გზაში თუ შეგვხვდა რამე, დღეს ცოტა წარუმატებელი ის იყო, მაგრამ მიდი. შორია, შორია, შორია. ვიღებ ძმაო, ცეცხლში ვიფთურავ, ჩემი გადაო ბრატ. აქ აპასნი. არაფერი აპასნი არ არის, დავაი. მე ვიბუდები, ბაღა. ცეცხლში ვიფთურავ ხალხს. ხმას უსმინე ხმას. ხო? სულ კაც ყუც კაც ყუც. ეს არის ასე წვავენ ყოველ წელს გამხმარ ბალახს, რომ ახალი წამოვიდეს და ყველაფერს ჰქონდეს ნატურალური ახალი მწვანე ბალახი. ეს რა ხდება ხალხო? ეს კაროჩე დავბრუნდით სახლში. ნახევრად წარმატებული გამოდგა. ნადირობა. შენ რა სიტყვით? ჭამს არ საჯი. გავიღვიძეთ ხოძე ვართ. ეს არის ნატურალური კურკლი. ახლახანს ჩვენს ნადავს გამოვუღეთ პროჭიდან. ბალახი, მხოლოდ ბალახი აქვს ნაჭამი. მხოლოდ ბალახი. სხვა არაფერი? სხვა არაფერი. უსუნე? დადი. მივდივართ სანადიროდ პირდაპირ იქედან ჩაგერთვებით. იყო აგერ. აფრინდა გვერდზე, ნელა იარე, ნელა. ზის იყო მამა. მაგრა ზის იყო. რა შტორმია? შტორმია დღეს. შტორმია, შტორმი! ხარ ხოძე? იასნა ძმა. იასნი. ეს გუშინდელი გადამწვარი ტერიტორიები. დეიწვა გუშინ. ხო. აქ ვიარეთ გუშინ ესე იგი. არა, იქიდან ვიყავით ჩვენ. აა. აქედან წაუკიდა ვიღაცა. აქედან კი არა, იქიდან წაუკიდა. იქიდან წამოკიდა და ქარმა წამოიღო აქ. აქედან რო წაგეეკიდა, აქამდე იწოვა და თავს რა. ვიცი ჯერ? მე კიდო იტვირ ჯერ ერთ. შეიძლება შეაცილო იხვი. აგე. ჩაუ ჩემი ახ შენი დედა შევეც. ვიცი? ხოლი არის. მე კიდე რა არ ვიფიქრე. უ რა დინებაა ბიჭო? დამბანა ამის დედა შევეცი მე. არა. დავიწყოთ ფიტულების ჩაყრა. დავიწყე. ვარ. წვა. აუ რა კარგად ისავა, მიერი. იმენა ნაღდი იხვებისა ვითარი. თან როგორ დაცვავი. ახლა მოკალათი ჯაგანე ყოფთას. ჩვენ ეგრე მოკალათები წინ. კი ბატონო. იხვი არ ზრდის კაროჩე რა. პერელიოტიც არ იქნება, იმიტომ არსად არ არის. დავაი ნიკო, დავაი. დავაი აღარ ეშვები. სადაც წავედი, ან სანადიროდ, ან სათევზაოდ. სახლში დავბრუნდი იმდენჯერ ხერცარიელი. დღეს რომ მე აქ ერთი 20 იხვი არ მოკვდა მინიმუმ. არ ვიცი რომ თავს მოვიკლავ, სანადიროდ ხო? ვაფშე, არა, წავა როგორ არა, მაგრამ თავს მოვიკლავ კაროჩე. თავს მოიკლავ. ხო. თავს მოიკლავს თეთრი გერტია მაღამ, იხვი არ დაიდგავს უნაგი. თეთრი იხვი არ დაიდგამს უნაგი. შენ რას ვიტყვი? რა უნდა მეჩნევი? წოდებით ჩვენ ეს წერა. გებო. რას იტყვით? ჩვენს დღევანდელ გამოსვლაზე, ნადირობაზე. ვაფშე არა იხვი. იხვი არ არის ფაქტია. მაგრამ იმედი მაინც არის. აღარც იმედი არის. იმედი გვდება ბოლოს. ნახოთ აბა. იმედი იხვამდე თუ მოკვდება. არა, ის ნადირობა 20 წლის უკან რო იყო. ო 20 წლის უკან. გადაშავებული იყო ხოლმე ძალიან. როგორი იყო 20 წლის უკან? აქ ამბავი იყო იცი? როცა გვდებოდი? სულ ტრიალებდა ქარიზოს ეგ. სულ ტრიალებდა. და პალიასტომში იმაში კაროჩე მაშინ შეიძლებოდა ნადირობა და ეგ არის კაცი მარინას ეძებდა ასეთ აი იხვი დასაჯდომს და ახლა იყო გადაშავებული. ახლა აბა შე ორი დღეა დავდივართ არ არის იმენა იხვი. ნუ რა ადრე როგორ იყო იცი? პალიასტომი წყალი ხო ხედავ რამხელაცაა. ნუ. შუაში რო გახედავდი ძმა მიწა გეგონებოდა იმდენი იხვი იჯდა. წყალს ვერ ნახავდი ვაფშე. რაც ხალხმა მოიმატა იხვმა იკლო. ძალიან რა. ბუნებამ შეცვალა რა. ბუნებამ მერე ბუნება ხო ხალხმა შეცვალა რაღაც პონტი. იხმა ჭკუა ისწავლა ძმა. ადაპტაცია ძმა. ჭკუა ისწავლა და მიდის ისეთ ადგილზე სადაც არ ეხებიან რა. ხალხი ვერ სწავლობს ჭკუას და იხმა ისწავლა. კაროჩე ორი კურტკა მაცვია. ერთი თერმოდანსაცმელი, შიგნით კიდე მაიკა, შიგნით ერთი გიგი ჟილეტი. შობის რომას როგორ ამიგე? ნამდვილი არ მავიგე. უშინ კიდე გამოყვანილი და თორხს ესე ჩადგმული. ხო დავიკელი, მაგრამ ისე სიმსუქნის ხოდები შემრჩა. გაგახსენდა შენი სიმსუქნე ხო? რო ვერ მოძრაობ. ვერ ვარ ისე ისე. იქიდან რო კომლია ნახე შე. ნახეთ უკან რა ხდება. ხანძარია ვიწვით, იხვს ველოდებით. რა ზუია ხმა? იქიდაც ის აქედან წაღებული კვამლია ასე? ადაო ისე. სუნიც მოვიდა უკვე. ჩვენ არ დაგვწვავს აქეთ. ნახე რა შვებია. ვიღაცა დადის მამაი. უეჭველი შველზე არიან და უკიდებენ. გაშავდა იმენა პალიასტომი. ეს ხალხი ახლა ჩვენ ხელს გვიშლის. მაინც ვერ აფიქსირებ ტელეფონი ისე კაროჩე ყველი რო ხდება. უ, რა. ის რო ჩაქრება გონია ხო? გვივდება გაგნას და მერე რესპექტი წევაზე. იმიტომ რომ ქარმა ხო ასე არაფერი არ შეინიშნება ჩემო მეგობრებო, აგერ მე იხვი გამოგტანე ამას. ეგ იხვი, კვატია პატარა. ა? ა? იო, იოგი! იხვებს ულოცავთ ახლა ესე. ილოცავთ პიტულებო. საათი არის საქმე არ იხვის ნაირს არ გამოუფრენია არაფერი. არა, გაფრენით რატო იტყუები ძმაო, გამოფრენდა, მაგრამ ახლოს არ ყოფილა. ახლოს არ ყოფილა, ხო, გაფრენით გამოფრენილა. გაფრენით ახლა რაღაცა გაფრინდებოდა. რა სვანეთი? მწერელი ოცველოდებით საღამოს ვაფშე. ან ვინმე სადმე რა სიტყვით? მოვლიან. მოვლენ, აბა რა მოვლენ? საწავლენ. მოვლიან. მოსაღამო და რომელი საათია? 7 საათი სრულდება, პერელოც ველოდებით. და იმედია დღეს მაინც შედეგიანი იქნება. თორე უკვე ჩემი ბუნებისადმი სიყვარული გაქრა კაროჩე. ან იხვი მოკვდება დღეს, ან იხვის მოკვლის იმედი. ვემზადებით მანოქზე ბიჭები აქეთ არიან, ჯახიან იხვებს. რაც გამოჩნდება დავახლით მაშინვე. შორია. არა, შორია, შორია. სროლა უკნიდან იყო, ხო? ისინი რა ზინანდირობენ მეტად. ზღვიდან ვარ, არ მოდის. ის წეროს ხმა იყო? ხო. მარტო ორი იხვი გამოჩნდა წეხან, მაგრამ ვერ გამოვიყენეთ შანსი. ფერი არ იყო კაროჩე. ეს ზაპროსტა არა. ხო, ზაპროსტა გამოიარეს რა. ესე რამდენი ხანი არის ესე იმათ არის? შაბათ-კვირა ზაგან ბათქაბუთქი მიდის იმის დედამოდგა, მიმდენი ხალხია ჩამოსული. ხო და ახლა შაბათ-კვირა არის და რა იყო მაგ ჩემი ჩამოსვლა ეწყინა. თან რამდენი კატირია შესული? ხო, რა ვიდო. იმე არ მოფრინავს, აი რომ მოკლა ხო უნდა მოფრინდეს კაროჩე, არ მოფრინავს მე. რა არის? ის ზღვიდან მოსული ქარი, ახლა ზენაქარია. ახლა ზენაქარია. არა ძმა. ზურგიდან მიბერავს. მიტომ მოდის, გადავინაცვლებთ ეხა. ნელ-ნელა გავუყვებით სახლის გზას, თუ რამე გზაზე შემოგვხვდა, აუცილებლად გაჩვენებთ რა იქნება. დღევანდელი საღამოც სამწუხაროდ მე მგონი კი არა წარუმატებლად სრულდება. მაგრამ არა უშავს. არა უშავს, არა ზურა. არა უშავს, ყანის მუშას. მთავარია ჩვენ ხო ჩვენი გულის ჭია გავიხ. მალე შეგვივიდა კადერში. ა? ნასოსით ვაკაჩავებ. ამ კიდეც რო უკიდეთ და ახალ წაგებია. მიწისკენ. ესე დამთავრდა ჩემო მეგობრებო, სამწუხაროდ ცოტა უშედეგო ჩვენი ნადირობა, მაგრამ ჩვენი ბრალი არ ყოფილა, თვითონ იხვის ბრალი იყო. იო. არ მოვიდა, არ მოფრინდა. არ არ მოუნდა სიკვდილი. ჩვენ კი აქედან გემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით ერთმანეთს. დამშვიდობეთ. კარგად, ბედნიერად. ნახვამდის, ბედნიერად. თქვენ შედეგიანი ყველას შედეგიანი და კაი ნადირობა. ცხოვრებაც კი. ნახვამდის. ხვალ დავბრუნდებით თბილისში.